დაავშვით ოფისი. როგორ ხართ? ცხელა ხალხო, ძალიან ცხელა. ხოცო შავანებული ვარ. თქვენ როგორ ხართ? როგორ უძლებთ აი ამ სიცხეს? თუ არ ამიკონეთ ნები? გამიშალა. თავისი. ეხა შემოვიდი სახლში. თქვენ ხო გიყვართ? დავიწყეთ ვიდეოები. ხოლო ვიფიქრე რომ თან YouTube-ს ხმოვიდა და ერთად გავფესკოთ. თან თქვენ ხო იცით მე პროდუქციას ანოტაციას რა კარგად ვკითხულა. იმისთვის რომ დღემდე ვიცხოვრო. დღეში მინიმუმ 30 ლარი გჭირდება იმისთვის რომ იარსებო. მე ესე მაგ გამოანგარიშებული, იმიტომ რომ დავანებ მარაგის გაკეთებას თავი, გარდა იმის რომ წინაზე ძალიან მიცინა, მოკლედ კარატა, სადაც მელაგია, ბურგულეული. იქ ადის გამწოვის ტუბა. რკვალი რაღაც ტუბა არ არის. მოკლედ, ცუდით არო არა, არ ვიცი რას ფიქრობდა ჩემი საძარეულოს ხელოსანი ან მესაც ვიყავი ამას რაკეთებდნენ, მაგრამ ასე. და მოკლედ, ესე წირო მიეწყობა რაღაცებს, მე უკვე ვიღარ ხედავ. აღმოჩნდა რომ წავედი და გავაკეთე ანუ ბურღლეულის მარაგს ყოველთვის ვაკეთებ. ხომ როცა დავინახე რომ რაღაც ფასტაკლებაში აუცილებლად ვიღებ რომც არ მჭირდება. აღმოჩნდა რომ მარაგი მქონია გაკეთებული, უბრალოდ უკან ყოფილა დაწეული. თან ისეთ მარაგი რომ 2023 წლის შურია ვიპოვე. გლუტენის გარეშე რომში ცხელარი მაქვს გადახდები და არ გადავაგდები ფიქრობა ჩემს მაინც გამოვაცხოთ. ნახეთ რა კარგ ხასიათზე მოვედი შედარებით საყურეებიც კი გავიკეთე. გინახეთ თქვენ ჩემზე საყურეები. მე არც მახსოვს როდის მეკეთა. ეს არის რობერტო ბრაუს ასლი, რომელიც დაახლოებით 13 წლის წინ მაჩუქეს და გიჟდები ისე მიყვარს. შემიძლია რომ როცა კარგად ვარ სულ ვატარო. ხო და ეს 30 ლარი რო გჭირდება იმისთვის რომ იერსებოდა რომ აღარ ვაკეთებ მარაგს და ყიდულ მხოლოდ იმ საჭმელს რომ უსაც ჩემი უცხო პლანეტელი მიერთმას და იკვებება ძალიან სუბად რა თქმა უნდა რაფერაც იქცევა ისე იკვებება აღმოჩნდა რომ ძალიან ძვირია გამანგრია ამ ხო და არ ვიცი როგორ უნდა როგორ ვახერხებთ ნამდვილად არ ვიცი ლიუს მაგას 600 ლარი მაქვს მეთოში ვაგებულება რომელიც უნდა გადავიხადო კიდე უნდა გადასახადები გადავიხადო გადასახადების გარეშე კიდე უნდა იქხას ფრემბურთის გადასახადები გადავიხადო და საწოლი უნდა ვიყიდო მოკლედ საწოლოთ და პროდუქტი არის საშემოც ძვირი ამდენი ხანია სეზონურად ბალი შემოვიდა და ანუ არ მიყიფია და დღეს ძალიან გაუბრაზდი ჩემ თავზე რომ 10 ლარი ფაქტიურად 10 ლარის ხორცი რო იყიდო 1 ცადილს გააკეთებ იმიტომ რომ 9 კილო და ცოტა 800 გრამი მოკდის ხშირად მიყიდია მე არ მიყვარს დაყენული ხორცი და შესაბამისად ყოველთვის ვცდილობ რომ ახალი ვიყიდო და მერე ჩავყინო გავაკეთო და არ ჩავყინო ახალი მქონდეს 35 ლარი და ხო, ცოტა გადავხატე. ორნავიჩი. და 25 ლარი გადავხატე ხელბოსტანში. არა, ბოდი 15 ლარი, 18. ჩუდო სიძე რომელსაც მოვედა და ალბეს და აღარ იქნება. ფასტაკლებაში 6 და რაღაც ხერს. წვენი რომელიც გარეშეც ვეღარ ძლებს გენეტიკურად სვაპდნენ კაში. ეხლა უნდა გავაჩხრიალო. ეს ჩხირი ძალიან მეწონა და ეს ფასეკლება იყო შეექვს საზინოველში და იქ მე მიეთმას დაყრი. მაგიდის ტილო რომელიც ფასეკლებაში იყო. ასთმობა. კორონაზე მაჟრიალობს, მაგრამ რაღაც ახალი შოკოლადი გამოუშვა და ფასდათმობაში იყო და შევიძინე. ყველი თუ არ გვაქვს ასეთი ყველი, ესეც გენეტიკური აქეთობა. რაღაც კაი აქვს.
აჭამს ბოლს და შაშხს. და პურიც ვიყიდე და შაშხ ნაცრაში და ეს მოკლედ შაშხს არ ვაფუჭებ და ზედმეტი ხარჯი გავსია. ფასდათმობაში იყო. ეს არ ფასდათმობაში. ხოლო კუტარ ფას მაკარონი მოვხარშე და სოსისი შევძი. ამასთან ერთად. ბალიკო. რაღაც გამოიყურება. რა თქმა უნდა, ციხეში პირველი ყველაზე გულწრფელი საჭმელი ცივი. ამდენად გემომიეცა, მაგრამ ფასი არ უვარდება. და თითქმის მეწეული ავიჩო, უბრალოდ იმდენი ავიჩო ჯამე, რომ კინა შეიცავს მგონი. პერიდოზირება აქვს. გავფესკოთ ახლა რა მოგვიტანეს ჩვენ. თუმცა მე მინდა რომ იყოს შიგნით რამე. ტუში არ მაქვს და მინდა ტუში. დადადადამ. ეკო სეკრეტის. ერთჯერ მიიღები. ტუჩის დამცავი ბალზამი ფიფაზის არ მომწონს, უკვე აღარ მომწონს. შისეიდოს რა არის? სუნამო. შისეიდოს პროდუქტები დასაშენებელია. თუ სწორად კითხულობ, გინზა ნაითი ქვია ამას. ღმერთო შენ მიშველე. არც ინგლისურია. თუმც მოვლის პროდუქტია, სავარაუდოდ. იმიტომ რომ აქ შამპუნს მოკარი თვალი. ეს არის შამპუნი. არ განიხო ჩემი სიყვარულო. ელგონის. და ესეც ელგონის. შვიდი ზეთი. შისეიდოს ტესტერები. და შისეიდოს თვალის კრემი. ზომაგეჩვენოთ მეცობა. მაგრამ კარგია. მაგაფილი ვარ, უკეთესიც მინახავს, მაგრამ არ ვარ ნამდვილად უკმაყო. ერთი მე, ერთი ნიკოლოს. არის რა იმ განსხვავება? იყვით ორ წუთში. კარგი ბალბანი მოყავს, არ მოყავს ბალბანი, რომელიც იზეთება და იძღავნაა. ნიკოლას უყვარს წუთის ბალბანები, იმიტომ რომ საცხმარობს სახესას და გუდ. არ მეგონა თუ ასეთი კარგი იყო. კმაყოფილი ვარ. შამპუნს მე ვხმარობ.
ერთ გოგონას დამზადებულს, რომელსაც ძალიან კმაყოფილებდა კიდევ. ფიქრობ, გამოვიწერე, იმიტომ რომ ნახეთ რამდენი ახალი თმა გამიზარდა, ანუ ამზადებს შამპონს, ბალზამს და როზმარინის ზეთს, ანუ ეს ყველაფერი როზმარინით არის დამზადებული და ეს მინდა რომ ზეთი წავიგლისო თავზე და ასევე არ მაგრამ არ ვარ ხასიათს. ცხადებს წავიგლის. ხო. ხოდა დამსაქმებლობა. არა. რაღაც უნდა მოვიფიქრო და ჩემი გავაკეთე, იმიტომ რომ ანუ წონს ეს ვიღაცაზე დამკიდებული რა ხარ და ვითომ და მომეხსნა. მოჭრა ხალხაზე რომ მუშაობდა. ხეთო ცდილობ რომ სხვაზე მუშაობდე, ჩემთვის რომ მუშაობ არ ვიცი. მე მეუბრაზდები ხომ დღეს გადავწყვეტა რომ ოყვე, ხო, ოყვე. ჩვენ კომპანიას არ გასახელებთ. მოკლედ 23-ში გავედი სამსახურში, სრული სამუშაო დღით. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ დაიწყე მუშაობა, იქამდე გადავიბარე რამდენჯერ მომიყავი. დღეს მოითხოვა ხელშეკრულება. მომიტანეთ პირველი ივნისი გაფორმებული. ანუ ჩვენ ხელფასი დაგამდინარე დაახლოებით 3000 ლარი. მაგდა ხელფასი რომ ქონდეს. კოსმოსში ვუშვებ ჩემ სიტყვებს და ახლოებით 300 ლარი კვირაში. მომაჭრეს. დამკარგეს. მოიგოს აღადგინებს. მოიცადეთ. აღადგინებს მოლიკო. ამარანცთან არჩევ შეჭამ. მოკლედ. წავედი უნდა მეხედო სხვა გზა არ არის. მე ძალიან არჩევიც უკო. ხო და განავწყვეტე დავამთავრები მაზრს რომ მეთქი ის ერთი კვირა სად არითქო. საწარეთქო და ასე მეთხრეს რომ აა გაცნობით იყო. მეთქი მე არავის გაცნობის არ ვაპირებ უფასოდ თქო. ან მოვიპარკებთ იმაზე რომ ავნას გავარდებით და გადავწყვეტე რომ რამე ახალი უნდა მოვცეთო. არასდროს არავის თავს არ დავაჩაგვრნებ გადაწყვეტელია და ადამიანი რომელიც ამას იკადრებს და ჩემ ფულს, ჩემს დროს, ჩემ შრომას ჯიროს ჩაიდებს. მე იმ ადამიანთან არაფერი მესაკუთრება. წავედი მომავალ მართალია იყებება და დაამთავრა თავისი ხმარი ხეშლანგი. Да, вот так.